Ევროპული პოლიტიკური გაერთიანების სამიტი მოლდოვაში დასრულებულია. Რუსული აგრესია, ევროპის ენერგეტიკული სტაბილურობა და უსაფრთხოების ახალი არქიტექტურა, ეს იყო სამიძე ძირითადი განსახილველი საკითხები. Მაღალი რანგის პოლიტიკურ ღონისძიებაში ევროკომისიის, ევროპული საბჭოსა და ევროპარლამენტის პრეზიდენტები, ასევე 47 ქვეყნის მეთაურები მონაწილეობდნენ. კიშინეუში იმყოფებოდა საქართველოს პრემიერიც, რომელმაც ევროპელ პარტნიორებთან სტატუსის მინიჭების მნიშვნელობის გარდა რეგიონში უსაფრთხოების კუთხით არსებულ გამოწვევებზეც ისაუბრა. ოპოზიციის ნაწილი ირაკლი ღარიბაშვილის ვიზიტს უარყოფითად აფასებს და მის განცხადებებს არ ენდობა. მათი თქმით, ხელისუფლების ვიზიტები არათუ ახლებს ქვეყანას ევროპულ მომავალთან, არამედ პირიქით უფრო აშორებს მას. კანდიდატ სტატუსის მინიჭება, რა თქმა უნდა, დეპოლარიზაციისთვისაც მნიშვნელოვანი იქნება და არა მხოლოდ დეპოლარიზაციისთვის, აგ მიზანი კანდიდატის სტატუსის მიღებისთვის დეპოლარიზაცია ხო არ არის, ანუ თავარი მიზანი არის ევროკავშირის წევრობა, რომელიც რაში გვჭირდება, ხო, აი უამრავ რაღაცაში გვჭირდება, დაწყებული უსაფრთხოებიდან, ანუ გაგრძელებული განათლებაზე ხელმისაწვდომობით, ფინანსებზე ხელმისაწვდომობით, პირდაპირ დონორული მხარდაჭერით ევროკავშირისგან, რომელიც მილიარდობით დოლარი ევრო აღმოჩნდება. რა შეიძლება პრემიერ-მინისტრის განცხადებებს და რა შეიძლება პოლარიზებას? მაშინ როცა ქართული ოცნების ლიდერებს ერთგვარი დოღი აქვთ გამოცხადებული ანტიდასავლური, ანტიქართული განცხადებების და თქვენ იცით რომ ყარიბაშვილმა რამდენიმე დღის უკან მაღალ ფორუმზე ნატოს და უკრაინას დააბრალა ომის დაწყება თითქოს რუსეთის პროვოცირება მოახდინა ვიღაცამ, გუშინ კალაძემ საკუთარი ფსკერი ჩახვრიდა და თქვა რომ შეიძლებოდა ომისაცილება და საქართველოს დაადანაშაულება, იმიტომ იმ დროს ადანაშაულები იმ დროინდელ მთავრობას ავტომატურად გამოდის საქართველოს დაადანაშაულებული და როცა ასეთი ანტიდასავლურ, ანტიქართულ, ანტიეროვნულ განცხადებებს ვისმენთ, პოლარიზება რატომ უნდა შევამციროთ? პირიქით, ვერ შემცირდება პოლარიზება. როგორც ჩანს, არაფერი ცუდი არ მოხდა და პრემიერის გამოსვლებიდან გამომდინარე უკვე რა ცუდი არაფერი ხდება, უკვე კარგია. ხო და ის რომ ზოგადად ამ სამიტში მონაწილეობა მიიღო, ესეც დადებითია. ხოლო ცუდია რომ ისეთი სიტუაცია სამდელეში რომ უკრაინის პრეზიდენტს არც რავისი გადაეხვია, არც საერთო სელფი გვაქვს, არც რამე კადრები, ანუ არც მას ჰქონდა როგორც ჩასურული, არც უკრაინის პრეზიდენტს და ეს ზოგადად ასახავს იმ ძიმულ მდგომარეობას, რომელიც ჩვენ ურთიერთობები იმყოფება. თუ სიმართლეა რომ ყველა ქვეყანა რომელიც იქ წარმოდგენილია ხარს ბიუჯეტ ინტეგრაციაში, რა თქმა უნდა ეს კარგია. იმ ფონზე როდესაც პრემიერ-მინისტრი ჩადის ასეთ მაღალი ტრიბუნიდან პირდაპირ საუბრობს იმასთან დაკავშირებით რომ საქართველოს არჩევანი კვლავ არის ევროპისკენ მიმართული, ეს ბუნებრივია რომ არის განსაკუთრებულად მნიშვნელოვანი და აქ რა თქმა უნდა უფასურდება ოპოზიციის ის ხალხი ნარატივი რომელსაც დიდი ხნის განმავლობაში ისინი ავითარებდნენ თითქოს იმ ილუზიის შესაქმნელად ევროპელებისთვის რომ თითქოს და აქ რაღაცა საგარეო ვექტორები იცვლება და ასე შემდეგ. ყველასთვის ნათელი ხდება რომ ეს იყო აბსოლუტური ხალხი ტყუილი.